გრძელდება მუშაობა იმ ღონისძიებების თანდაკავშირებით, რომელსაც მთავრობა უახლოეს მომავალში წარადგენს, რათა მოხდეს იმ ნეგატიური მოვლენების, ნეგატიური შედეგების შერბილება, რომელიც ეს თქო ჩვენ ეკონომიკას ბოლო თვეების განმავლობაში დაადგა და ეს ჯერა რო ისქნება ეფექტური კმედითი ღონისძიებები, რათა შემსრულდეს ჩვენი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. ჩვენს ეკონომიკაში მიმდინარე მრავალი პოზიტიური ტენდენციების მიუხედავად, პანდემიით გამოწვეული ნეგატიური ეკონომიკური ზეგავლენა საკმაოდ არსებითია და ჩვენ წლის ბოლომდე, როგორც საერთაშორისო ვალუტა ფონდის, ასევე ჩვენი შიდა პროგნოზები ველოდებით -4%-იან ეკონომიკურ შემცირებას, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად შევსუბუქოთ ჩვენს მოქალაქეებს ის ნეგატიური ეკონომიკური ეფექტები, რაც თან სდევს პანდემიას. ამიტომ საქართველოს მთავრობა აგრძელებს მუშაობას ანტიკრიზისული ეკონომიკური ღონისძიების შემუშავებას და უახლოეს მომავალში ჩვენ წარუდგენთ დამატებით პაკეტს ჩვენ საზოგადოებას, რომლის მთავარი მიზანი იქნება, რომ მაქსიმალურად შევუმსუბუქოთ ის ყოველდღიური პრობლემები ჩვენს მოქალაქეებს, რომელიც პანდემიამ გამოიწვია.